მოსკოვი მადლიერია ქართველი მაშველების, რომლებმაც დახმარება გაუწიეს რუს ალპინისტებს ამის შესახებ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროში აცხადებენ შეგახსენებთ ორდღიანი სამძებრო სამუშაოების შემდეგ. შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტის თანამშრომლებმა სვანეთში თეთრობის მთაზე მყოფი 4 რუსი ალპინისტი გადმოიყვანეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით სამუშაო ოპერაციებში შინაგან საქმეთა სამინისტროს 8 კაციანი ჯგუფი მონაწილეობდა. ალპინისტების პოვნას უამინდობა უშლიდა ხელს მათი გამოყვანა გუშინ ვერტმფრენის მეშვეობით მოხერხდა. ტურისტების ჩართულობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ერთ-ერთი ალპინისტი, რომელმაც ფეხი დაიზიანა, საავადმყოფოშია გადაყვანილი.